ძალიან მნიშვნელოვანია სუფთა ჰაერი ის გარემო რომელიც ხვდება საქართველოს ამა თუ იმ კუთხეში და მით უფრო სვანეთში რომელიც ასეთი თვალწარმტაცია წლის ნებისმიერ დროს და მით უფრო ზამთარში როდესაც იქ არაერთი უძველესი ტრადიცია ცოცხლდება მით უფრო როდესაც სვანეთი აი მაგალითად ახლა მასპინძლობს ძალიან მნიშვნელოვან შეჯიბრს საერთაშორისო მსოფლიო დონის შეჯიბრს ფრირაიდში და აი ამ ყველაფრის შესახებ სვანეთიდან ქეთი ილურიძე გვესაუბრება რომელიც სვანეთისკენ გზას დაადგა რამდენიმე დღის წინ ზურგჩანთით და ნახოთ რა ამბებს გვიზიარებს იქიდან ეთიკისმენტ დღემ შვიდობისა მოგესალმებით ერთ-ერთი გამორჩეული ადგილიდან მესტიიდან სვანეთი თავისი ტრადიციებით წესჩვეულებებით და ყოველდღიურობით დამეთანხმებით ალბათ რომ ყოველთვის არის ადგილი რომელიც ყურადღების ეპიცენტრში ექცევა და მის გარშემო იკრიბავს ხალხს და ნუ ჩემი ყურადღებას რა თქმა უნდა ადვილად მოახერხეს ამჯერად ყოველწლიური ტრადიციისგან განსხვავებით ლამპრობა იქნება ეს ხერგიანის ტურნირი მეკლდეობაში თუ სხვა და სხვა უამრავი ასეთი წელს მესტიის ერთ-ერთი უბნის ლანჩვალის კოშკებს შორის ლუხმედებით სახალისო და ექსტრემალური შეჯიბრება მოაწყეს. ლუხმედი აი ეს ხის ციგურებია, რომლითაც ადრე თხილამურების და ბორდების გამოჩენამდე მთის ხალხი სრიალებდნენ, უბრალოდ ლუკვრამზე სრიალებდნენ, რაც სვანურად ყინულს ნიშნავს და ექსტრემალურ ტრიუკებსაც კი აკეთებდნენ. სვანეთშივე დაიბადა იდეა, რომ რატომაც არა შეიძლებოდა მივიწყებული სვანური ტრადიციის გაცოცხლება და ლუხმედებით სრიალში შეჯიბრის მოწყობა, რომელიც ტრადიციის მოყვარულმა სვანებმა რა თქმა უნდა აიტაცეს, მერე კარგმა ხალხმა ფრთები შეასხა და სხვადასხვა მესტიის სოფლებიდან მოყვარული და ადგილობრივი მოსრიალეები გაერთიანა. მოკლედ ლუხმედის შეჯიბრზე ახლა მოგუყვებიან და გვეტყვიან ყველაზე კარგად ის ადამიანები, რომლებიც მონაწილეობა მიიღეს. მოგესალმებით, საკმაოდ ექსტრემალურია და თან ძალიან უცნაური და ძალიან ისეთი სახალისოც ხომ, რომელიც მივიწყებული იყო უკვე და ახლა შეიძლება ითქვას, რომ ნებისმიერი ოჯახის კარიერა შეახო უკვე ლუხმედებს აღმოაჩენა. დიახ. ეს შეჯიბრება ზოგადად ერთდროულად მნიშვნელოვანი არის იმ კუთხით, რომ პირველ რიგში კულტურულად ძალიან მნიშვნელოვანი და ესე რომ ვთქვათ, საჭირო ღონისძიება არის და მეორეს ხრივ აგრეთვე გართობის კუთხითაც საკმაოდ მნიშვნელოვანია. მონაწილეობენ როგორც ადგილობრივები, ასევე ჩამოსული სტუმრებიც. სვანეთში უძველესი ტრადიცია არსებობს ლუხმედებით სრიალის, ეს რომ ვთქვათ, სპორტის სახეობის დონეზე იყო აყვანილი და ადგილობრივები ზამთრის აი ამ ცივ პერიოდში ყველაზე მეციცივეში ამ ლუხმედებზე დგებოდნენ, გაყინულ თოვლის საფარზე სრიალებდნენ და ერთობოდნენ, თან ვარჯიშობდნენ და რაღაცნაირად უთავსებდნენ ამ ყველაფერს ერთმანეთს. თქვენც მინდა რომ გკითხოთ, მე აღნიშნე რომ სხვადასხვა სოფლის მოყვარული სპორტსმენები გაერთიანავ ასია მართლა, ანუ მთელი სოფლები დაილაშქრეთ იმისთვის, რომ მესტიაში მოსულიყავით და მიგეღოთ მონაწილეობა. სერიოზული მზადება იყო ამ შეჯიბრისთვის და რავი, ეს ისე ვთქვათ, ეს დაკარგული სფერო განახლდა და აღდგა და ძალიან მიხარია და რავი, მომავალში და მომავალში უფრო ფართო მასშტაბით გაგრძელდება, დარწმუნებული ვარ და ბედნიერი ვარ ამით. კი, მეც ამაში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ტრადიციის მოყვარული ხალხია სვანები და თუ წელს ჩატარდა შეჯიბრი, დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წელს აქ იმისთვის ჩამოვალთ, რომ კიდევ ნახოთ თუ როგორ განვითარდა შეჯიბრი. თუმცა მესტიაში სპორტული აქტივობები ამით ნამდვილად არ დასრულებულა პირიქით. ხვალიდან 12 თებერვლის ჩათვლით შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში ყველაზე დიდი სპორტული ღონისძიებები მასპინძლობს მესტია. მსოფლიო თასის საკვალიფიკაციო ეტაპები ჩატარდება ფრირაიდში და უნდა გაგაცნოთ, მე მესტიელი ერთ-ერთი მონაწილე, რომელიც 100 სპორტსმენთან ერთად ფრირაიდში იღებს მონაწილეობას და საკვალიფიკაციო ეტაპზე გამოდის. მოგესალმებით მურმან. მითხარით მოლოდინები განწყობა, იმიტომ რომ ეს თქვენთვის სპორტსმენებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი კვირეული, სადაც გიწევთ როგორც პროფესიონალებთან ერთად, ასევე სპორტსმენებთან ერთად მონაწილეობის მიღება, ხო? მოგეხსენებათ, ანუ საქართველოში პირველად ტარდება მსგავსი დონის შეჯიბრი და განწყობა რა თქმა უნდა მაღალი არის. პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის, ვინც პირველად გამოდის მსგავსი ტიპის შეჯიბრისთვის, ამ ჩემპიონატით გამოჩნდება სვანეთის პირველ რიგში ტურისტული პოტენციალი და შევეცდებით რომ მაქსიმალურად წარმოაჩინოთ ჩვენი თავი და დავანახოთ რომ ჩვენ რა ვიცი შეგვიძლია მსგავსი შეჯიბრებების ჩატარება და აბა იმედიანაც და განწყობთ.
მაგრამ წარმოტებები ყველა წარმოტებები თქვენ, თუმცა უსაფრთხოების ნორმებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, აი ასეთი ტურნირის ჩასატარებლად უნდა გავესაუბროთ ბატონ ირაკლი ჭირაქაძეს, მთის კურორტების განვითარების კომპანიის ხელმძღვანელს. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მნიშვნელოვანია ის უსაფრთხოების ნორმები ალბათ, რომელიც განსაკუთრებულად უნდა დაიცვათ ეს ამ კვირეულის განმავლობაში. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უსაფრთხოება არის მონაწილეებისას და რა თქმა უნდა დელეგატების და მაყურებლების, ეს საკმაოდ ისე სრულ რელიეფზე ხდება ამ შეჯიბრის ჩატარება. გამოყოფილი გვყავს შსს სასაზღვრო პოლიციას, მაგალითად ორი ვერტფრენი ყავს სპეციალურად ამ ღონისძიებისთვის გამოყოფილი უსაფრთხოების ზომების დაცვისთვის, ასევე ჩამოყვანილი ყავს ზვავის სპეციალისტები გუდაურიდან, რათა მოხდეს ამ საზვავე ფერდების განეიტრალება. და ზოგადად ჩართული არის მთელი საქართველო ადგილობრივი მერის მესტის მუნიციპალიტეტი, სვანეთის დიემო, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია. მოკლედ ყველა ფეხზე დგას სვანეთში უსაფრთხო ეკონომიკის უსაფრთხოების პროგრამა. ჩვენი კომპანია ყველანი ვართ მობილიზებული, რომ როგორც უსაფრთხოება, ასევე თვითონ შეჯიბრიც ღირსეულად ჩავატაროთ და მოვიპოვოთ უკვე შემდგომში უფრო მაღალი დონის შეჯიბრების ჩატარების. და ის მოვიპოვოთ ერთი სიტყვით რომ აღვსათ, რას ნიშნავს, რომ თეთრულდმა მოიპოვა სწორედ აი მსგავსი ტურნირი საკვალიფიკაციო ეტაპის ჩატარების უფლება. რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში ნდობა არის ჩვენი ქვეყნის მიმართ. ჩამოსულები იყვნენ შარშან სპეციალურად ექსპერტები ევროპიდან, ეს ძირითადად დასავლეთი ევროპა და ჩრდილოეთ ამერიკა არის, იმიტომ რომ იქ არის ყველაზე განვითარებული ექსპორტი ჯერჯერობით. და იქიდან ექსპერტები ჩამოვიდნენ, მოინახულეს რამოდენიმე ლოკაცია და თეთრუნდი საბოლოო თეთრუნდზე შეჩერეს არჩევანი. მაშინაც ესე იგი ჩატარდა სპეციალურად სამაშველო ოპერაციების ინსცენირება, ასე ვთქვა, ერთფრენი, ასე რომ წინასწარ გავლილი გვაქვს ყველა საფეხური და კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ხაზი მინდა გაუსვა უსაფრთხოებას, რომ ეს ყველაფერი მოკლედ აბსოლუტურად ყველა ნაბიჯი გვაქვს ეთანხმება. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. მოკლედ აი ასეთია სვანეთი, ასეთია მესტია, ერთდროულად შეუძლია როგორც გააცოცხლოს ძველი ადათწესები და ტრადიციული ლუხმედით სრიალი და შეჯიბრება მოაწყოს და ამავდროულად მსოფლიო ყურადღების ეპიცენტრში მოექცეს, იმიტომ რომ სწორედ მესტიაში და სამთო სათხილამურო კუროთ თეთნულზე ტარდება ძალიან მნიშვნელოვანი ფრირაიდის საკვალიფიკაციო ეტაპები. მე გემშვიდობებით მესტიიდან, მაგრამ უნდა დაელოდოთ უკვე რეპორტაჟს იმედის დღეში, სადაც ნახავთ ძალიან მნიშვნელოვან სახალისო და ექსტრემალურ შეჯიბრებას ლუხმეთში. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა ქეთი. ესე იგი სვანეთი დუხს ამ დღეებში, როგორც ხვდები, სადაც ამდენი ქვეყნიდან ჩასული ამდენი სპორტსმენი და ეს ყველაფერი საერთო ჯამში რომ პოპულარიზაციას ემსახურება ამ ჩვენი არაჩვეულებრივი მხარის, რასაკვირველია ძალიან კარგია და აუცილებლად დაველოდებით უკვე რეპორტაჟს ხვალ, უფრო ზუსტად და კიდე უფრო დეტალურად, თუ როგორ ჩაივლის ეს შეჯიბრი. რასაკვირველია, წარმატებები მონაწილეებს. ქეთის ველოდებით უკვე ხვალ იმედის დღეში ამ რეპორტაჟში.